და ვაგრძელებთ მეორე თამაშსაც. გამარჯობათ კიდევ ერთხელ, აქა ვარ და დავიწყოთ ახლა Ox Nice-თან თამაში. 17 ენერგიით ვარ, მერე 15-ზე ჩამოვალ, მერე 13-ზე და ბოლოს 13-დან 10-ზე და დავასრულებთ 4 მატჩს, გარჩე. რაო, მარიო ბალოტელი? აქ რა უნდა? მე გადავები? აუ, ბალოტელი ხო ბოლოს ხო აქ თამაშობდა. აღარ გამხსენებია ეგ. მარიო, მოდი აბა, არა. ო რა ფინტი! ნახეთო? რა ბიჭო აბა? ჰოპა, ეგ შევიდა, შემდეგ ესე მობრუნდა, დაარტყმა, გოლ! ვიფინტა, ვიმენე ჩემო კაი. ნახე, ფინტი, დარტყმა, გოლ. ნუ სტერლინგი სწრაფია, სტერლინგი და საბიცერი სისწრაფეში ყველაზე მაგრად მადგება, მით უმეტეს კონტრშეტევა რომ მიდის, აი მაგალითად ეხა კუთხურს რო ჩააწვდიან ჩემ საჯარიმოში და უცებ მე რო შემხვდეს რა ბურთი და მე რო ავიღო და ეგრევე სტერლინგი ან საბიცერი. ეგრევე კონტრშეტევაში მადგება მაგრად. აი იმენა მოულოდნელი, აი ნა. მე ნუ ფარატო. კავანი. სტერლინგა. ეს ბალოტელია. აი, პეპე, პეპე. პეპე, პეპე გამეზო. დარტყმა არ აქვს ძლიერი. ეს კაცია ძლიერი. გოლ 2-0. იო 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 იო. ბეჩ. ბეჩ ბეჩ. მარიო ბალოტელი. რატომ არის ესე ნაკლებად შეფასებული, არ ვიცი. მარიო ბალოტელის ბოლო შეფასება არის 78, მეტი არა, ხოლო სტერლინგის 81-დან 91-მდე და წესით მარიო ბალოტელიც მაგამდე უნდა იყოს რა. და ეს პეპე კი არა, პიატი ყოფილა ეს ჩემის. სტერლინგა, აი რა სწრაფია. დავიდგით, დავაი, გადავასწარით ჰაზარდს. დავიდგით და შევედით პასი. უჰუ! რა გოლი! რა კონტრშეტევა! ნახე ბიჭო, პროსტა რა გავათამაშე მე კარე იმენა დავარტყე. არა და მაგარი უდარი ვხიე ძალიან იმენა. ნახეთ რა გოლი, ჰა ბიჭო. ეგრე უნდა თამაში. ხო, თუმცა საბსქრაიბერები ჯერ არ მყავს. No subscriber-ო აწერია. მაგრამ ორი ლაიქი აქვს ვიდეოებს და არ ვიცი ეს ორი ადამიანი ვინ არის და თუ მოგწონთ ეს ვიდეოები, იმიტომ რომ ლაიქი აქვს ერთი სამ ვიდეოს ორი ლაიქი ჰქონდა. აჰა, ესე გამო. უჰუ! ვადირკავა ტიპი ჩემი კაი იმენა. აღარ მინდა ეგეთი ფინტები. მეშინია უკვე. არ მომკლა ნამდვილი რო ვაფინტავ. გაიწიე ბიჭო. მარო! პენალტი! პენალტი! Oh my god! Oh my god! პენალტი! დავაი აქეთ უნდა დავარტყა. გოლ! პენალტი! Yes! იო! ეგრე გინდათ. ბიჩ! მაგარი არა და მაგეთ კუთხეში ვაფშე ვერ ურტყავ ხოლმე. ნახე რა მოვატყუე ტიპი ჩემი კაი. არა და ეხა აი ყველას ვისაც ვეთამაშები, ხო? სულ ურტყავ, როგორ გითხრათ, ანუ მარჯვენა კუთხეში რა. პაჩტი მარჯვენა კუთხეში ურტყავ და ვჭრი ბურთს და ეხა ეგრე დავარტყი, რავი, აი ეგრე რა. და მარცხენა კუთხეში გავუშვი ბურთი მარჯვენა ფეხით. და ასევე მარჯვენა ფეხით უშვებ ხოლმე მარჯვენა კუთხეშიც და მარცხენაშიც და ოპა, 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 ძალიან გავიგდეთ ბურთი და ეს მგონი არ არის. კუთხური არ არის, არ არის. და დამთავრდა პირველი ტაიმი. ვიწყებთ მეორეს. აია პენალტი რო აი კიდეს იმათმა, აი მე საწყალი ბალოტელი რამდენი მწვალა. ამ გუნდში მოხვედრისთვის და ჩვენ ვაბანძებთ საწყალი.. ახალთახალი ვარ აზე. ოპა, რატო ამოვიგდე არ ვიცი, მაგრამ ეგ რო ჯარიმა ეგ ვიცი. და პოზიცია კაია, ჰაზარდი არ ტყავს, დარტყმა. ვაიმე! აუ! რა სტანდარტი გამქონდა შენი მეკარეობა რა, შენი ვინ გამოიგონა მეკარე? მარტო ჩემ კარში უნდა იყოს მეკარე. კაი, მაღალი პასი არ გვინდა, ოი გვინდა. კარგ სტანდარტში დგას კავანი. რატო არ მოხვდა კავანი? ერთი. ბიჭო, ხო თქვენ? ხო, მე ვარ ნუნიშვილი, გაიგე? სტერლინგა. კაი რა, სტერლინგ, მაქე რა ჯობდა დაგერტყა? მეხუთე წუთი მთავრდება. ეს ყველა ვიდეო დაიდება, სავარაუდოდ მგონი ეხლა დაიდება უკვე დიდი ვიდეოებიც, იმიტომ რომ მგონი გაკეთდა ეს მობიზენი, ანუ ულტრა გრაფიკის გამო, ანუ კაი გრაფიკას აყენებდნენ, გაფუჭებული ჰქონდა ამ ჩასაწერ პროგრამას, ვიდეოს გადასაღებ პროგრამას გრაფიკა, თვითონ ვიდეოს გადამღები პროგრამის ბრალი იყო და ალბათ გააკეთეს და მაგიტო არ იღებდა დიდ ვიდეოებს. და ეხლა შეიძლება გადაიღოს, იმიტომ რომ გაკეთდა უკვე, წინა ვიდეო რო ნახე, მაგარი ხარისხი იყო ძალიან. კაი, აი ამ ხაზს გავყვეთ უბრალოდ. ვერ გავიტანე ბიჭო. არა და მეკარესთვის მინდოდა თავზე გადამეგდო და სად დამოარტყა ამ ჩემისა, მაგრამ არა. ცოტა მოარტყა. კაი, სად გახარ ჩემისა? აჰა, უკან წავიღოთ სამუელ უმტიტი. უმტიტი სულ სამი გოლი აქვს გატანილი. კაი, მეოთხეს გავიტანოთ მგონი უმტიტით. კავანი, კაი რა, კავანი რა. სტერლინგი, ვაიმე, სტერლინგი. ნახეთო. სერი. სერი. ოთხი, კაროჩე, 4-0 მოვიგეთ რა. ბევრი ბაზარის გარეშე. აუ, ბევრი ბაზარის გარეშე 4-0 მოვიგეთ თქო. ვა, 4-1. ვეჭველი ხო? არა, 4-0. მე ვთქვი. ეხა ნახეთ. ჩაწოდება. 4-0. კაროჩე, 5-0 მინდოდა, მაგრამ კაი, ეხა ამ ვიდეოსაც გავთიშავ და შემდეგი ვიდეოთი დაგიბრუნდებით ბიჭებო..